მოგესალმებით. ამ ვიდეო რგოლში ჩვენ განვიხილავთ ვიგეტის გამოყენებით, როდესაც დიდ ფაილს წარმოვიღებს, რომელსაც დიდი დრო დასჭირდება, როგორ არ დავიკავოთ ტერმინალი და თქვათ როგორ გავუშვათ ჩამოტვირთვის პროცესი ფონურ რეჟიმში და ჩვენ იგივე ტერმინალში შევძლოთ სხვა რამეების გაკეთება. Традиционно этот файл я вамзаде, амისთვის გამოიყენება B ოფცია. Wget-ის შემდეგ, ბძალების შემდეგ იწერება B ოფცია და მეორე მისამართი. გამოდის შეტყობინება, რომ აქ ახლა უბრალოდ ეს პირობითად რაღაცა ნომერია მოცემული, რომ პროცესის ID ნომერი იქნება რაღაცა, სხვა დროს სხვა რამე იქნება, აქა ეს ნომერი ჩავწერე უბრალოდ და output-ი პროცესისა ჩაიწერება wget log file-ში, რომელიც შეიქმნება იგივე დირექტორიაში, სადაც იტვირთება ფაილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაილია, იმიტომ რომ მისი დახმარებით თუ გამოვიყენებთ შემდეგ ჩამოტვირთვა არაა დასრულებული თქვა და გვაინტერესებს რა პროგრესია ჩამოტვირთვის მხრივ. ბძანებით tail ოფციით F-ი და ამ ფაილის მითითებით ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ რა ეტაპზე არის ჩამოტვირთვა. მინდა გითხრათ, რომ თუ შეიძლება რაღაცა მოხდეს და ხელახლა მოგიხდეთ ბძანების გაშვება და ხელახლა წარმოიქმნა wget log ფაილი, აქ შეიძლება წერტილი და რაღაც ნომერი გაჩნდეს, წერტილი და 1, წერტილი და 2, ანუ იგივე ფაილი იქნება განახლებული უბრალოდ, რაც უფრო ბოლო ნომერი იქნება. რო იცოდეთ ეს უბრალოდ. ანდა შეიძლება სხვა ჩამოტვირთვა გააკეთოთ და იმისთვის შეიქმნას ის log ფაილი. ასე რომ ფრთხილად იყავით, მე ვშლი ხოლმე შემდეგ ამას, როდესაც სრულდება ჩამოტვირთვა, რომ არამერიოს რაიმეში. კეთილი, იმისთვის რომ ახლა ჩვენ ეს პროცესი გავახორციელოთ, მოდით რაიმე დიდი ფაილი შევარჩიოთ debian.org. წამოვიღოთ თქვათ ISO ფაილი, ცოტა დიდი ზომის. რომელსაც თუ არ დაგჭირდება წავშლით და იცით ეს BitTorrent FTP გვინდა, ხო? FTP გვინდა AMD და მოდით აი აგერ გვაქვს 4 გიგაბაიტიანი 4 გიგაბაიტიანი მარჯვენა კლიკი, copy link location, ჩავკეთეთ ეს და მოდით ტერმინალში შევიდეთ. დავწეროთ ბძანება wget b როგორც თქვით და paste-ით ჩავსვათ ეს ISO ფაილი. დავაჭიროთ enter-ს. ო, შემთხვევით სხვა რამეზეც მომ enter-ს დავაჭირეთ. იქ სხვა რამეზე მომიხვდა ხელი და უბრალოდ ეს გამოიტანა enter-ის დაჭერის შემდეგ გამოვა და ნახეთ ახლა continuing იქ background გრძელდებაო background-შიო, მისი PD-ი არისო 11015. output-ი შეინახება wget log file-ში. მოდით ls-ი ვნახოთ. ხედავთ, რომ ეს ფაილი აქ მოცემულია სახელი, რომელიც იტვირთება და wget log file-იცაა შექმნილი. ახლა გვაინტერესებს რა მდგომარეობა პროგრესის თვალსაზრისით და როგორც გაჩვენეთ, აქ გამოვიყენებთ tail f wget logs დავწერთ, ხო? tail f wget log file. დავაჭერეთ და აი ხედავთ, უკვე 10% ჩამოტვირთულა და მიმდინარეობს ჩამოტვირთვა. გვეუბნება, რომ 8 წუთი და 12 წამია დარჩენილი. ხო, ხან იზრდება, ხან კლებულობს. აქ კიდე აი საშუალოდ ხედავთ რა ჩამოტვირთვის სიჩქარე წამებში რამდენი არის. 2-3 მეგაბაიტი წამში მოაქვს პროცესს. Ctrl C-თი გავწყვიტეთ, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ პროცესი ჩამოტვირთვის პროცესი შეწყდა. არა, ჩამოტვირთვის პროცესი ამით არ შეწყვეტილა.
ეხლა იცოდ 15% იყო ჩამოტვირთული, როდესაც ჩვენ ვნახეთ. Будет игиве бзанеба tails gulis khmop და ნახეთ 19%-დან გვიჩენებს პროგრესს როგორ ახლა ბუნებრივია ისმება კითხვა შეგვიძლია თუ არა შევწყვიტოთ ეს ჩამოტვირთვა იქ თუ გახსოვთ control c clear იყო 11005 თუ არა ვცდები პროცესის PID ანუ ID ჩვენ თუ ასე kill I must დავწერთ enter-ს დავაჭირო და მოდით ახლა ისევ ნახოთ შეიძლება არ იყოს შეწყვეტილი შეიძლება კი ბატონო 25%-ზე შევწყვიტეთ, აი რატო გჭირდება ის PID თავიდან რომ გამოაჩინა, ხო? Ну, შეიძლება დაგჭირდეთ და შეწყვიტოთ ხოლმე ასე ჩამოტვირთვა. Ctrl C-თი ისევ გამოვედით და თუ გინდათ ჩამოტვირთვის განახლება ისევ ფონურ რეჟიმში, წინა ვიდეოებიდან რო გავიხსენოთ, wget -b მერე tire c და wget -b მერე tire c და enter-ს დავაჭერთ. რა აუმე ბოლოში აი ეს დამიბეჭდია და ეს არის უბრალოდ გადასვლის ნიშანი. კიდევ enter-ს დავაჭიროთ. PID შეიცვალა და იმახსოვრეთ, აი 11034 არის. ახლა PID ჩამოტვირთვა გრძელდება თუ არა შევამოწმოთ. არა, იმიტომ რომ PID შეიცვალა. ანუ log ფაილით შეიცვალა. ნახე, wget log 1 გვაქვს უკვე სხვა ფაილში იწერება. Ctrl C-თი გავთიშეთ და wget log 1 wget-log 1 დავწერეთ. ნახეთ, გააგრძელა ჩამოტვირთვა, ანუ 25-დან გააგრძელა და უკვე 33%-ზე არის. პროცესი. Ctrl C. რა თქმა უნდა, მე ახლა არ მინდა ამ ფაილის ბოლომდე ჩამოტვირთვა. შევწყვეთ პროცესს 34. კი ბატონო, შევამოწმოთ, შეწყდა თუ არა პროცესი? კი ბატონო, შეწყდა. მოკლედ ეს იყო ამა თუ იმ ფაილის ჩამოტვირთვა ფონურ რეჟიმში. ოფცია B-ს გამოყენებით, ოფცია B-ს გამოყენებით ნახეთ როგორ შეიძლება შევამოწმოთ პროგრესი, როგორ არის, როგორ განვაახლოთ მე ჩამოტვირთვა და კლავ როგორ შევამოწმოთ პროგრესი. ნახეთ რომ wget log ფაილი ახალი შეიქმნა და ამას ყურადღება უნდა მივაქციოთ, რომ ვიცოდეთ. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ვიდეო მოგეწონათ და ლაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, მე კი გემშვიდობებით მომავალ ვიდეოს შეხვედრამდე.